თბილისში მომხდარი მოპედის ქურდობის ფაქტი გახსნა სამართალდამცველებმა მოპედის ქურდობაში არასრულწლოვნები გამოავლინეს. Გამოძიებით დადგინდა, რომ მოქალაქემ, რომელიც კომპანია გლოვოს თანამშრომელია, 5 ოქტომბერს თბილისში ჭავჭავაძის გამზირზე ველობილიგზე რამდენიმე წუთით დატოვა თავის მოპედი, თვითონ კი ჰიპერმარკეტ აგროჰაბში შევიდა შეკვეთის ასაღებად, უკან დაბრუნებულს კი მოპედი ადგილზე აღარ დახვდა. Პოლიცია მოპედი ისანის სამგორის რაიონში იპოვა.